Cartul este bisericii supleba Eurocavșiris, șende, cahla, ucue, NATO, supirispir de vahia, tașcarat. Cartul partidului lidere, bisazoga, doiba, sada, saeta, șuri, subartni, ureb, sucue, da, uparavat, e sau brebien, rusuli propagandist, enaze, NATO, standa, cavșirebit. Stilul Atlanticul Alians, sau brisa, sirac, licobahit, zeambopsum, hiacarit, sudia, da, urpirșit, gomam, gatsie, baicis. NATO, ze, bulgarul, humrobeps, axeleps, i se utpilis, smeric, ahicalazic. Presrak, zamnile, bihonda, tot ce bis lidere, NATO, stan, mimertebași, guga, mai sunt. Iachmișa Rogorčan, martorul partidului Sahali, campania Ahlada, Mahali Samiz, Nihla, Ogar, Stilul Atlanticului Alianței, Escola Peregie, Gide, Gushinda, Ico, Mașin, Decrăciun, Gaurse, Alte informații, Americului, Bazi, Șesaheb, Mașin, Movis, Miet, Liderebis, Pirueli, Comentarebi, Hualazem, Mișnelovan, de Saidner, sunt comentarii, Gatkman, Daigo, Kahikaladzis, Generalul Rimdivanis, comentarii, Roman Mastkuarom, Tu, Stilul Atlanticului Alianței, Acusei, Tiatgili, Mașin, Biguron, Hiakariši, Randini Hani, Nogagdzeldeses, Hiakariši, Politica, Dres, Punebriu, Iam, sunt dacă șurebit, Konda, Chuen, Kitrobiu, Kitret, Kahikaladzis. Asta este cât vorbim. Vin igulisma, vis mi s-a martit galageta. Este gând să debat unca. Am de nezgas să curiam de icos. Cahi galazem cât cuake. Ce mogi brunet? Cfen vin igulismet. Cahi galazet felicis meri. Arsem să am cât cuas pasus. Tunca. Tres ira calico bahidzem gada ivara ucoe. Stilul Atlantic Oriali a sis critica. Ira calico bahidzi am bătusom. Ria paris politica unda dasuldes. Radgan ria carși dgomam. Gatsi eva ce izleba. Camuitruios. Iski cahi galazet standa capșire bit. Aseu pasuha. Cât cuas pasuhi. Rache heba mamu Mamukam Dinaradze, smagetat Mamukam Dinaradze, igive pasuhsem, sats chven jurnalist gasa Kahikaladze, mambobs rom chven unda gavtset am kitkvaze pasuhi to vin igulisma Kahikaladzem, rodesats mimarta chtilo Atlantikuri Aliansis tsarmadgenlebs rom tu kondat erti adgili an tu aqt erti adgili migviqon mashin chtilo Atlantikuri Aliansi. Ia garșe opna, ertercina prezidentului sau grupta masaho, da urbir garșe opna, arisalien saș. Da, me imedim max rom. Ეს ამ დგომარეობაში ქვეყნის თითქმის დატოება არ არის ვიღაცის მიზანი. ორბირმა ქარმა იცის გაციება. შესაბამისად ეს დგომარეობა არ არის კარგი და სწორი ამ დგომარეობა. Ის პოლიტიკური პარტიები, რომელიც დღეს რადიკალებად მოგვივლინებიან, წარმოიდგინეთ, როდესაც იყვნენ ხელისუფლებაში, ყველაფერს აკეთებდნენ და გააკეთეს ამ ქვეყნის და ჩვენი ხალხის წინააღმდეგ. ბატონმა კახიკალაძემ დღესაც შვენიერი პასუხი გაგცათ. თქვენ ვინ იგულისხმეთ, ქალბატონო ემაო? რატო გონიათ, რომ მე კითხვებს ვერ ვიგებ? ნახეთ, ნუ დაიყვანთ ასეთ დონეზე, რომ წერილი ხო არ მიგვიწერია ჩვენ გაეროს გენერალურ მდივნისთვის. ან ასე წერილებით ხდება და ესე ის კანცელარიაში გატარებით ხდება, ნატოში მიღება, რა სისულელებს მოიტანთ ხოლმე უკაცრავად ამას რომ გეუბნებით. ვის მიმართეთ? Გავაგზავნეთ წერილი გუშინ წინ და მიიღო ნატოს კანცელარიამ. არის პასუხი გინდათ? ამ სისულელებს რატო ლაპარაკობთ? არ არის ქართველი ხალხი ის ამის საკადრი, ეს რომ კადროთ ქართველ ხალხს, თუნდაც თქვენ მაყურებელს, არ არიან ისინი ესეთი ჩამორჩენილები, რომ ეს კადროთ? Unde a gândit șosul, mestelia anti-NATO, sta NATO discreditați, sta șeurat, hopis, campania, da, izco, mačerki de mana, ma de sanam, americi și erte bușate, bi sal, șos, gândit, mi ui rebit pasul șom, sa cartolul și americi, bazis gax, na zeșet, hava za cartolul, sunt nebis, heli suple, bis, arga uke tebe, tum sa rogur, schei, da, tu trei sați gax, zelda, metis cartolul, sunt nebis, anumad gen lebi, șuen gue git hebian, vini guli spam, ca higalazem, miscan schadebași, opoziția bune privi, am pala fris gamoe, mora, este neam bobero cartolul, sunt nebis, can, ahla uke, gasa cu riarari, sa gan, bolo ramdeni metuie, ce intensiv, da, da, rogur și eurat. Ხობას აკეთებენ ისინი ჩვენს დასავლელ პარტნიორებს, ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებს, როგორც ჩანს, ახლა უკვე შტილო ატლანტიკურ ალიანსზე გადავიდნენ. ამის ნათელი დადასტურება იყო თუნდაც ირაკლი ღარიბაშვილის საერთო პრეს კონფერენცია ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელთან ჯოზეფ ბორელთან ერთად. Ფიქრობ, აქ არაფერი გასაკვირი არ არის, მდაბიო ენა, არადიპლომატიური ენა, რომელსაც ჩვენ ქართული ოსნების მხრიდან აქამდე პრინციპში დეპუტატი ზარქოა იყო დაწინაურებული ამ უცენზურო ენაში. ეხლა როგორც ჩანს, ფიქრობენ, რომ ეს მოსაწონია საკუთარ ამომრჩეველში და უკვე თვითონაც გადავიდნენ ამ ენაზე და ეს კიდევ ერთხელ ნიშნავს, რომ მდაბიო პოლიტიკა საწარმოებს ქართული ოსნება, რომელიც უპირისპირდება ჩვენს გაცხადებულ საგარეო ორიენტირს. ქართული ოსნება უკვე ძალიან დიდი ხანია, მიუხედავად იმის,
ახადებს, რომ თითქოს უნდა ევროკავშირში და ნატოში გაწევრიანება უხეშად პატივისცემის გარეშე ესაუბრება ჩვენს პარტნიორებს, შეგახსენებთ სამარცხვინო პრესკონფერენციას, რომელიც კორუმპირებულმა პრემიერ-მინისტრმა ღარიბაშვილმა გამართა ევროკავშირის წარმომადგენელთან, როდესაც ის იმყოფებოდა საქართველოში. ამიტომ ეს არის ნაწილი ქართული ოცნების პოლიტიკისა. გუშინ ქართული ოცნების ლიდერების ერთმანეთის მიყოლებით განცხადებამ კიდევ ერთხელ ნათლად წარმოაჩინა მათი ბუნება, რომ მათ არ უნდათ ძლიერი თავდაცვის სისტემა ჰქონდეს საქართველოს. ვის ინტერესში შედის, რომ საქართველოს თავდაცვის ძალებმა არ მიიღოს თანამედროვე სამხედრო შეიარაღება? რუსეთის ინტერესში. მსოფლიოს მასშტაბით ამერიკის სამხედრო ბაზები განლაგებული არის მსოფლიოს 80 ქვეყანაში. მათი უმრავლესობა არ არის ნატოს წევრი. მაგრამ სწორედ ამერიკასთან სამხედრო თანამშრომლობა და ამერიკის სამხედრო ბაზა არის მათი უსაფრთხოების გარანტია. როგორც ჩანს, ქართული ოცნების ახალი სამიზნე ახლა უკვე არის ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსი. ჩვენ თვეების განმავლობაში ვისმენ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების შეურაცხყოფას. ეს დაიწყო ომში მყოფი ქვეყნიდან, უკრაინიდან, შემდგომ უკვე მოვისმენთ ევროკავშირის შეურაცხყოფა, ამერიკის შეერთებული შტატების შეურაცხყოფა და უკვე გუშინდელი დღიდან ქართული ოცნების პირველი პირები აქტიურად აკეთებენ ასეთ განცხადებებს უკვე ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსზე.